მყინვარებს ქაჩავ, ხო და ნუ ჟანრია ესეთი და ჭიათურაში მიდივართ, კონცერტი გვაქვს და შუაგზაში შევისვენეთ, რომ გვეჭამა. ხო და ეს ბედუქნე თუ რა ქვია იქ ვინც არის, ვინც უნდა გვაჭამოს, ესე მიყურებს, ხო მიჩვეული ვარ, რო გიყურებენ პოპულარული თუ ხო და მერე მოვიდა და შენ რო ცხოვრებაში ნორმალური თვალები გქონიაო. დოკუმენტური იუმორი. ეხლა რაც შეეხება ჩემ, მე დღეს ვაპირებდი ერთხელ გამოსვლას, მაგრამ მითხრეს რომ ორჯერ უნდა გამოხვიდრეო და ჯერ სათათარიკო ნომერს წაიკითხავთ, ორივე ცოლებზეა. ეს არის გურულ ცოლზე. გურულები ხართ? სხვა შორის ეს რო წავიკითხე და ტელევიზიით გავიდა, ნახევარი გურია არ მელაპარაკებოდა. ქალები, ხო და ერთმა გერმანიიდან დამირეკა, შენი გულიზე ვერ ვცხობდები. იმისთანა პერსონაჟია, მაგრამ რა ვქნა ახლა მე თვითონ გურული ვარ და. ბატონო? ზოგი ორჯერ თხოვდება გურულები. ორჯერ თხოვდება. რატო მეტი თვლა არ იცის? ხო, ერთ სიტყვით, თაშეშ როგორ დაიბადა ეს მონოლოგი. მე კახეთში რაღაც საქმეები მქონდა და იქ ერთ ბიჭს თურმე წამოცდა თავის სიდედრზე. და ეძახდა რას იცით, ზედმეტსახელად, ჭინჭრი ბუკეტო. ისე მომეწონა, ისეთი შხამიანი ფრაზა იყო, რომ მერე გურულ ქალს ჩავუდე პირში მე. მონოლოგში. ერთ სიტყვით გურული ცოლის ქმრის მონოლოგი. გინდა გურული ქალი მოგიყვანია ცოლად და გინდა ჭინჭარ ჩახუტები ხარ შიშველ. იმის რაც გეტყვი, ისე დაგსუსხავ, ისე მოგსპოვს, რა ვარ ბუშმა ხუსეინი. ხელფასი მოვიტანე დავდე მაგიდაზე. მაგიდაზე რომ რაც ფული ვითდევს. ის შენი ხელფასია თუ სფიჩქა რო იყიდე იმას მოყვა ხურდაში. ერთს ეტყვი, არც გეტყვის, ორს ეტყვი, ოც გეტყვის და სამს ეტყვი და მერე ღია პირი სამი დღე ელოდები რომ ის გაჩუმდება. არა და არ ჩუმდება. გრიგოლია გააჩუმეს ერთხელ. ეს ვერა. იმიტომ რომ მიტინგზეა გაკეთებული. ლაპარაკობს, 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 იგი პირში კუჭია გაშლილი. ესეც გურულია მგონი. ნორმალური ადამიანი ამოსუთქვაზე ლაპარაკობს. ეს რო არ დაკარგოს, ჩასუნთქვაზე ლაპარაკობს. ამასიდაც ბაზარში ვიყავი და მიდა გეიგე ახლა. დილით ყველას რო ზძინავს და არა მიყავს დავლაპარაკებ, მაშინ მზეს ელაპარაკება. ამოდი ახლა, ამოდი. ამოდი ახლა, ამოდი, მზე რო ამოვა, მერე ვოკალური ისტერიკა მერდება. თენდება, თენდება, ჩოხატაურში თენდება. მზესთან მორჩება ლაპარაკს, რადიოს ელაპარაკება. თქვი ახლა რაც ხარ? თუ თქვენ გინდათ რომ კარგად დაისვენოთ, მაგრამ არ გაგასვენებენ, რაც გაგასვენებენ. თუ თქვენ გინდათ ერთდროულად ფულიც იშოვოთ და ისიამოვნოთ შიძებათ. ახლა ბოდო დამატყევია კიდე ხო? რადიოზე გაბრაზებული მერე ტელევიზორს უყრენს. განსაკუთრებით შევარდნაძესთან უყვარდა ლაპარაკი პოლიტიკაზე. ჩემი მეგობარი ბუში. რაღა ბუშთან ბიჭო არი ეჭე მეგობრად ვერ ხედავ რა იქნა? ჩვენთვის მთავარია აბრეშუმის გზა. აი ადარი არა ახლა. აბრეშუმი და ასფალტი ვერ გვურჩევია ერთმანეთს. ერთხელ ლექსი დავწერე და ჩემ დაჭირად წაუკითხე, არ უნდა წამეკითხა, მაგრამ მაინც ვკითხე, როგორია მეთქი? დედა! კაია, დიდუ! ცუდია? გადასცემ! პუშკინის ბედი გერი შენ, რატო პოპულარული გავხდები? არა, ვისღა მოკლავს. ტანკის ქვეშ მოყოლა ჯობია მაგის წნევლის ქვეშ მოყოლა. სახლში მივედი გვიან. საიყავ? საიყავ, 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 საიყავ. მალაპარაკებ? შეიძლება უკანასკნელად საიყავ? საიყავ, საიყავ, სავიყავი და ჯანდაჯოხრობაში საიყავ? საიყავ, სად იყავი და უკეთეს სამსახურს ვეტევი. შენ ობდენოთ მიქელ გაბრიელია, რა ქენ, რა ქენ, რა ქენ, რა ქენ, რა ქენ, რა ქენ და ჯერჯერობით ისე შენმა ფილტვებმა. რა შევ, რას, რა შევ, რა რა შევი და როცა იქნება ხომ მევესწრები. შენ ვერ მეესწარი სახლში შემოსვლას, შემოვედი. შევედი. უცებ ლირიული გახდა, ჩაი დაგისხა დალე. მე ვუთხარი დამისხი დავლებ. თვითონვე დაიწყავ, ხო? ცოლის დამღავს გაუთხოვარი, მე ვუთხარი ციალა შენ ხო ხარ გურული კიო, ხო ხარ გაუთხოვარი კიო. აბა ერთი კაცი გაგიბედნიერებია, ვინო ვისაც არ გაღევი ცოლად ჩემო.